წავიდი საქართველოში. ირანიდან. რადგან აღჭა მოხვედი? ვეღარ სადვერ ძახვა. როგორ აა ქართულად მე შენ მიყარხარ? არ მიგათხლები რომ გაკასკული სიმპათიც სიმწეთ გალატულ კედელზე. საწენია. რა ქვია შენ ბედნიერებას? მასუდი. მასუდ. მასუდ ჯაფარი. საზრაბოთ უნდა გავათხო. აპოლონ კუბლაშვილი. არ გავთხოვდები. თამუნა ნიკოლაძე. მე რომანტიკოსი ვარ. არ ჭირდებით ამ ნოჭირდე. გოგა ბარბაკაძე. არ ვინძრევი. ქეთა ლორთქიფანიძე. ეხ კუსტურიცა. კუსტურიცა. ავთოვასი მაშვილის ფილმი. აქ რამ მოგიყვანა შემადლიანო შენ.